სერიოზული ეჭვები არჩევნების გაყალბებაზე, საერთაშორისო გამოძიების აუცილებლობა, ევროკავშირის ლიდერები მოპარული არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ, ამის მოსმენა ოლიგარქის პრემიერს პირადად მოუხდა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ამბობს, რომ ეჭვებს გაყალბებაზე სერიოზული გამოძიება სჭირდება. რა საპასუხო ნაბიჯებს გადადგამს ევროკავშირი წართმეული არჩევნების საპასუხოდ? ეს შესაძლოა დღესვე ევროკავშირის ლიდერების არაფორმალურ შეკრებაზე გადაწყდეს. საქართველო ევროპას დაშორდა და რუსეთს დაუახლოვდა. კობახიძე უნგრეთიდან ძიმე გზავნილებით დაბრუნდა. არჩევნების შემდეგ იზოლაცია გაღრმავდა, ევროკავშირმა ხელისუფლებასთან კონტაქტები გაწყვიტა. ამ ფონზე ძლიერდება ქართველი ხალხისადმი ევროპის მხარდაჭერა. 11 ნოემბერს საქართველოში ევროკავშირის წევრი 8 ქვეყნის კომიტეტების თავმჯდომარეთა დელეგაცია ჩამოვა. ლუკა ხაჩიძე მუშაობს თემაზე. ლუკა, რა რეაქცია შეიძლება ვიხილოთ ევროკავშირისგან? წართმეულ არჩევნებამდეც კი საუბარი იყო ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვაზე. როგორც თავად ამბობენ, რა დევს ახლა მაგიდაზე? Я гашкараა რომ გაყალბებული არჩევნები ევროპელი ლიდერებისთვის გახდა კიდევ ერთი არგუმენტი, რატომაც უნდა გადავიდნენ მოქმედებებზე, ის რომ იქნება ნაბიჯები ეს დღეს მკაფიო გახდა. რა შეიძლება იყოს, არ ზუსტდება, მაგრამ გვახსოვს რომ განიხილება სანქციები და ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება. ეს არაფორმალური შეხვედრა ბუდაპეშტში ცოტა ხნის წინ დასრულდა, მაგრამ საქართველოს საკითხი რჩება ევროპული პოლიტიკის დღის წესრიგში. ორ დღეში აქ თბილისში ჩამოვლენ ევროპის პარლამენტების საგარეო კომიტეტების თავმჯდომარეები, 18 ნოემბერს კი გამართება ევროკავშირის საგარეო მინისტრების შეკრება, სადაც თემა საქართველოს იქნება. დღის წესრიგში საქართველოს საკითხის განხილვა უკვე არის შეტანილი. ის რაც პრემიერმა დამალა საჯაროდ კამერების წინ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა გაამხილა. აღმოჩნდა რომ შეხვედრაზე, რომელსაც კობახიძე მეგობრული უწოდა, მას შარლ მიშელისგან კრიტიკის მოსმენა უწევდა არჩევნების შესახებ. ირკვევა ისიც, რომ ამ აუდიენციის დროს ევროპული საბჭოს ხელმძღვანელს უკვე ჰქონდა ცნობები, როგორ მიიტაცა ოლიგარქმა ქართველი ხალხის ნება და საქართველოს პრემიერს გამოძიებისკენ მოუწოდა. I know the sincere ვიცი რომ ქართველი ხალხი გულწრფელად მიისწრაფვის ევროკავშირში გაწევრიანებისკენ. მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ევროკავშირის მხრიდან კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე. მეორეს მხრივ ჩატარდა არჩევნები, არსებობს ეჭვები გაყალბებაზე და ეს საჭიროებს სერიოზულ გამოძიებას. გვჭირდება ამ პროცესის სიცხადე. დავრწმუნდეთ, რომ ყველაფერი კეთდება გამჭირვალედ. არსებობს ეჭვები ამაზე, არამხოლოდ ევროპაში, არამედ მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. ქონდა შესაძლებლობა გაგვეცვალა შეხედულებები საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ამ საკითხზე. სანამ შარლ მიშელი მედიასთან გამოჩნდებოდა, გამოდის შეხვედრის შინაარსის შესახებ არაფერი ვიცოდით, რადგან პრემიერმა ის თქვა, რაც აწყობდა. რაზე ისაუბრეს რეალურად, სხვა გზა არც ჰქონდა და წარუმატებელი ვიზიტის შემდეგ საქართველოში დაბრუნებულმა მძიმე საუბარი თავადაც აღიარა. თუმცა პასუხი ტრადიციულად პროპაგანდისტულია, რომ თითქოს საერთაშორისო გამოძიება სუვერენიტეტს ლახავს და ევროკავშირის ლიდერებს მიუთითა გაბიტაშვილის პროკურატურის მუშაობით დაკმაყოფილდნენ. პროკურატურამ დაიწყო რეალურად გამოძიება, შემდეგ სალომე ზურაბიშვილს მოუწოდა სახელმწიფო დეპარტამენტთან ეთანამშრომლობა გამოძიებასთან, თუმცა ის ამბობს ამაზე უარს. ანუ ჩვენ რეალურად გავითვალისწინეთ ამერიკელი პარტნიორების და ევროპელი პარტნიორების მოწოდება, თუმცა სალომე ზურაბიშვილი, რომელიც არის ასე ვთქვათ ოპოზიციის ერთ-ერთი ფიგურა, საერთოდ არ ითვალისწინებს ამ მოწოდებას. ყველამ თავის დასკვნები უნდა გამოიტანოს. მე ამასთან აკავშირებით განმარტებები გაუგეთა შალმესას, მან მოისმინა და ალბათ გამოიტანოს. თუმცა კობახიძის პროპაგანდა ვერ მუშაობს. არჩევნების გაყალბების გამოძიება თბილისში მხოლოდ იმიტაცია რომ არის ევროკავშირში კარგად იციან. ამიტომ მოთხოვნა საერთაშორისო ფორმატია, გამოძიება, რომელზეც საქართველოს ინსტიტუტების მსგავსად გავლენას ოლიგარქი ვერ მოახდენს. ძალიან იმედგაცრუებული ვარ არამხოლოდ შედეგით, არამედ უამრავი დარღვევის გამო საარჩევნო პროცესში. ეს ღელვის საგანია. ვერ ილაპარაკებ ერთდროულად იმაზე, რომ გინდა ევროკავშირში გაწევრიანება და ამასთან აკეთებ ყველაფერს, იღებ კანონებს, იყენებ შეურაცხყოფელ რიტორიკას დემოკრატიული დასავლეთის მიმართ. ამას ლოგიკურად ვერ ახსნი. ამიტომ უნდა გამოვიძიოთ საარჩევნო პროცესი. არ მაქვს ნდობა, რომ საქართველოს ინსტიტუტებს შეუძლიათ ამის გაკეთება. მიამიტური იქნებოდა ასეთი მოლოდინი გქონდეს. ჩვენ გვჭირდება დამოუკიდებელი საერთაშორისო გამოძიება. რუსეთის ჩარევის დრო მასშტაბი და ინტენსივობა იყო ისეთი, როგორც არასდროს. ამას მხოლოდ საქართველოზე არ ვამბობ. ვამბობ მოლდოვაზეც, სადაც შედეგი სხვა დადგა. ჩემი აზრით, საკმარისი იქნება მკაფიო სიგნალის გაგზავნა. თუ ამას აკეთებ, მაშინ არ უნდა ელოდოთ ევროკავშირთან დაახლოებას. ეს სიგნალი უნდა მიიღონ და გაიგონ. იმედი მაქვს, ჯერ კიდევ აქვს საქართველოს შესაძლებლობა გადახედოს თავის კურს, მაგრამ ამ ეტაპზე ვერ ვხედავ ალბათობას, რომ ეს უახლოეს მომავალში მოხდეს.
ევროკავშირის ლიდერების არაფორმალური შეკრების დღის წესრიგში საქართველოს საკითხი საგანგებო წესით შარლ მიშელმა შეიტანა. ბლოკმა ასე უპასუხა ცნობებს არჩევნების გაყალბების შესახებ. ევროინტეგრაციის გაყინვის გარდა რადევს სასწორზე ოცნების ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გამო. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი მოსალოდნელი სანქციების და ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების დეტალებზე არ საუბრობს, მაგრამ რეაგირებას აანონსებს. ევროპულ საბჭოში გვექნება შეფასება არსებულ ვითარებაზე და დარწმუნებული ვარ, რომ ევროკავშირის ლიდერები მკაფიო სიგნალს გააგზავნიან. ვიდრე არჩევნების გაყალბებაზე ევროკავშირის პასუხი გაირკვევა, გაერთიანებამ უკვე უპასუხა ანტიდემოკრატიულ კანონებს და ოლიგარქის რეჟიმთან პოლიტიკური კონტაქტი შეამცირა. სწორედ ამ გადაწყვეტილების ეფექტი ნათლად გამოჩნდა სამიტზე, რომელიც ლიდერების შეკრებას წინ უსწრებდა. კობახიძეს ამ ფორმატში არც ერთი წამყვანი ქვეყნის ლიდერი არ შეხვედრია. ამის საპირისპიროდ გაფართოებულ ფორმატში ევროკავშირის ქვეყნების ხელმძღვანელებმა მაია სანდუს უმასპინძლეს. გულახდილი რო ვიყო, ბოლო არჩევნები არ ჩანდა, რომ ვიყო თავისუფალი და სამართლიანი. ასე რომ უნდა ითქვას, რომ საქართველოს გზა ევროკავშირისკენ მისივე ლიდერებმა შეაჩერეს. ევროინტეგრაციის გაყინვა პერსონალურად ოცნების პასუხისმგებლობა რომ არის, ეს გაფართოების ანგარიშმაც დაადასტურა. ამიტომ პარტნიორების ადრესატი მხოლოდ პროდასავლელი ქართველი ხალხია. მთავარი გზავნილიც მათ ეკუთვნით. გააგრძელონ ბრძოლა ივანიშვილის რეჟიმის, შესაბამისად რუსეთის წინააღმდეგ. ნამდვილად მაღელვებს რუსეთის გავლენა არჩევნებზე საქართველოსა და მოლდოვაში. ეს არის თავდასხმა დემოკრატიულ საზოგადოებებზე. აქედან გამომდინარე, ფიქრობ, რომ შეფასების გაკეთება არჩევნების შესახებ საჭიროა. ვაფასებთ ქართული საზოგადოების ყველა ინიციატივას დემოკრატიის დასაცავად, რადგან ქართველი ხალხი მიიღებს გადაწყვეტილებას, არის თუ არა მათი გზა ევროკავშირში, ისევე როგორც მოლდოვა, სადაც ასევე იბრძვიან ამისთვის. ლატვია და ბალტიის ქვეყნები, ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია მხარი დავუჭიროთ დემოკრატიულ მედიას, დემოკრატიულ გზებს, როგორ აპირებთ აჩვენოთ გზა დემოკრატიული ღირებულებების ევროკავშირისკენ. ჩვენ ამ გზაზე დაგეხმარებით. ბუდაპეშტის შემდეგ ოცნებას მძიმე დღეები თბილისში წელოდება. სამ დღეში საქართველოში ევროკავშირის პარლამენტების საგარეო კომიტეტების ხელმძღვანელები ჩამოვლენ. უპრეცედენტო მისიის გზავნილი უკვე ცნობილია. საქართველოს მოქალაქეებს ოლიგარქმა არჩევნები მოპარა.